ვისაც გიყვართ ექსტრემალური მართვა უგზოობაში, ეს BRP თქვენთვის არის. BRP Can-Am Maverick X3 2024-იანი სულ ახალი, ეს არის უმაღლეს კომპლექტაციაზე, RR Turbo 0.9. შეხედეთ რა მაგარი რამეა. ახალია. რა თქმა უნდა, ავტომატი, ეხთება სახურავი. 200 ცხენი ზალა აქვს მეგობრებო, არ დაგავიდოთ 200 ცხენი ზალა, შეხედე საკი სისტემ. Foxy ეგ არის ამორტიზატორები რეგულირებადი. ძალიან მაგარი რამეა, ძალიან მაგარი. აი ყველაფრისთვის არის ისე შექმნილი, რომ უსაფრთხოდ იგრძნოთ თავი მოძრაობისას და ამ უგზოობაში. რაც მთავარი იქნება ფასი ყველაზე მისაღები, მეგობრებო. მობრძანდით დიდება საქართველოს.